ჩვენი მორიგი სალექციო თემაა საქართველოს ტერიტორიული გაერთიანება. წინასწარ შემიძლია მაინც შეგახსენოთ თქვენ ვითარება, რომელიც ამ თვალსაზრისით იყო შექმნილი საქართველოს ერთიანობის დაშლის შემდეგ. მე-16 საუკუნიდან განსაკუთრებით გაძლიერდა ოსმალეთის შემოტევა სამხრეთ საქართველოზე. პრინციპში მოხდა ისე, რომ სამხრეთ ქართული ისტორიული პროვინციების აჭარა, სამცხე, ტაო-კლარჯეთი, ჯავახეთი, ერუშეთი, შავშეთი ამ ჩამონათვალის გაგრძელება ბუნებრივად სამწუხაროდ კიდევ შეიძლება მოწყდა დანარჩენ ქართულ სამყაროს, არამხოლოდ იმით, რომ დაექვემდებარა ოსმალეთს და ამით მის ქვეშევდომობაში შესვლის შემდეგ გარკვეულწილად აღმოჩნდა ოსმალეთის პოლიტიკური გავლენის ქვეშ, ანუ დაპირისპირებული ამ პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე დანარჩენ ქართულ სამეფოებად. ამიტომ უარესი მოხდა ეს ტერიტორიები გაერთიანდა რა ძირითად ახალციხის საფაშოს საზღვრებში, გახდა ოსმალეთის იმპერიის ტერიტორია. ანუ ოსმალეთმა მოახდინა არამხოლოდ მისი დაპყრობა, მისი დაქვემდებარება, არამედ მიერთება და ოსმალეთის ჩრდილოეთ საზღვრად, ოსმალეთის ჩრდილოეთ პროვინციებად ექცნენ ისინი. ამას მოყვა აქ ფორმალურად ისევ შენარჩუნდა სამცხის ათაბაგთა ხელისუფლება, მაგრამ ძირითადად ისინი იყვნენ უკვე ოსმალეთის მოხელეები, ფაშები, ასეთ სტატუსს, ასეთ ტიტულს ატარებდნენ ისინი. მეორე მხრივ ოსმალეთმა მიზნე დაისახა, ნუ არც ეს იმპერია გამორჩეოდა ბუნებრივად, აი ესეთი დამოკიდებულებით, სწორი დამოკიდებულებით, ტოლერანტული დამოკიდებულებით, სხვა ერთა მიმართ, სხვა განსხვავებული სარწმუნოების მქონე სარწმუნოების მიმართ, და მათი მიზანი იყო თანთანობით ახალ ქართულ ქრისტიან მოსახლეობაში გაერთიანებინათ მუსულმანობა. ეს არ იყო იოლი საქმე, ამას დიდი წინააღმდეგობა მოყვა ქართული ხალხის მიერ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ჩვენ მივიღეთ შედეგად ის, რომ ამ ტერიტორიებზე მცხოვრები ქართველები იძულებით იღებენ მუსულმანობას და ეს ოსმალეთისთვის არის მთავარი პირობა აქ მცხოვრები ქართველებისა ოსმალეთის იმპერიასთან ინტეგრაციისა. თუმცა ჩვენ მაინც უნდა ვიცოდეთ, მაინც უნდა გვახსოვდეს, რომ მუსულმანობა არნიშნავდა ისლამის გავრცელება ამ ხალხში, არნიშნავდა მათ ეროვნულ გადაგვარებას, მათ შეინარჩუნეს ქართული ენა, ზოგიერთი ეს ტერიტორია დღემდე თურქეთის საზღვრებშია და იქ მცხოვრები ადამიანები ქართველებად თვლიან დღესაც თავს, მით უმეტეს მე-19 საუკუნეში უფრო მეტი უნდა ყოფილიყო მახსოვრობა, ხო, მათი ეროვნული წარმომავლობის, უფრო მეც უნდა სწოდნოდა ქართული ენა, რომელიც დღემდე იციან, მაგრამ თუ დღეს თითქმის უკვე დაკარგვის პირასაა გარკვეულ ნაწილში, იმ დროს ქართული ენა მათი საუბრის ძირითადი ენა იყო. მე მეცაც გეტყვით, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ყოველთვის იმ იმედით ცხოვრობდა, რომ თავს დააღწევდა ოსმალეთისაგან, ოსმალეთზე დამოკიდებულებას, ოსმალეთის ბატონობას და ხდებოდა ის საქართველოსთან მათი გაერთიანება. და ეს არ არის ლიტონი ნათქვამით ჩემგან ახლა, ჩვენ შეგვიძლია მე ასეთი პოზიციას უშუალოდ გავეცნოთ, როცა აჭარის შემოერთებაზე გვექნება საუბარი. მეორე მხრივ ქართველი მეფეებიც და არა მარტო ქართლის სამეფო, იმერეთის სამეფოც სხვადასხვა პერიოდში იბრძოდა იმისთვის, რომ ეს ტერიტორია ისევ საქართველოს დაბრუნებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ბრძოლა დასრულდა ქართული მხარის მარცხით და 19 საუკუნის ჩათვლით, ნუ მაგათ 1829 წლამდე სამცხე ჯავახეთი, 1878 წლამდე აჭარა და სხვა პროვინციები რჩება ოსმალეთის საზღვრებში. 1783 წელს თქვენ იცით დაიდო ხელშეკრულება რუსეთსა და ქართლ-კახეთის სამეფოში ორის ეგრეთ წოდებული გეორგიევსკის ტრაქტატი. ჩვენ ქონდა საუბარი ამ ტრაქტატის მთელ რიგ პუნქტებზე და ისევ შევეხებით ერთ პუნქტს, რომელიც ამ სალექციო თემას უკავშირდება. ეს არის საიდუმლო პუნქტი, ყოველ შემთხვევაში ესე უწოდებთ მას, თუმცა უპირეს ყველა ვიცით და რამდენი საიდუმლოებას აღარ წარმოადგენს ბუნებრივია, მაგრამ პუნქტი, რომელიც ითვალისწინებდა იმას, რომ რუსეთი ყველანაირად ეცდებოდა
ქართკახეთის სამეფოსათვის შემოემატებინა ეს ტერიტორიები, ქართული ტერიტორიები, რომელიც ოსმალეთს ჰქონდა დაკავებული, დაპყრობილი. ამის ეს პუნქტი არ იყო მარტო ცრუ დაპირება, ყოველ შემთხვევაში ესე არ აღიქმებოდა, იმიტომ რომ ერეკლე მეორე მშვენივრად იცოდა, რომ რუსეთის ერთ-ერთი მიზანი მიეღო მფარველობაში ქართკახეთი იყო ის, რომ გამოიყენებინა ეს ქართული ტერიტორია ირანისა და ოსმალეთის წინააღმდეგ საბრძოლველად, და თუ ეს ბრძოლები წარმატებით დასრულდებოდა და თუ მეორე პირობა, რომელიც სამწუხაროდ არ განხორციელდა, არ შესრულდა, ქართკახეთი მფარველობაში დარჩებოდა რუსეთისა და არ იქნებოდა თვითონ რუსეთის მიერ დაპყრობილი, რა თქმა უნდა რუსეთ-თურქეთის ომების შედეგად გაჩნდებოდა რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ სამცხე, აჭარა და სხვა ტერიტორიები განთავისუფლებულიყო ოსმალთა ბატონობისაგან და დაბრუნებოდა საქართველოს. პრინციპში ერთი პირობა შესრულდა ამ ტრაქტატისა, ირონიულად რო ვთქვათ, ანუ რუსეთმა მართლაც შემოიმტკიცა ეს ტერიტორიები და არა მხოლოდ ეს ტერიტორიები, მაგრამ ეს რუსეთისთვის არ იყო საქართველოსთან ამ ტერიტორიების მიერთება, იმიტომ რომ თვითონ საქართველო წარმოადგენდა არა სახელმწიფოს, არამედ რუსეთის იმპერიის შემადგენელ ტერიტორიას. ჩვენ ამ საკითხზე უფრო ქვემოთ მაინც გვექნება საუბარი. Ну, თვითონ ახლა ქართული ხალხის განწყობაზე მინდა ორიოდე სიტყვით მოგახსენოთ. ჩვენ ვიცით, რომ მთელი მე-19 საუკუნე, განსაკუთრებით მისი პირველი ნახევარი, აღინიშნება ქართული ხალხის ბრძოლით თავისუფლებისათვის. ანუ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ქართული ხალხი არ ეგუებოდა რუსულ მართლობას, კიდევ უფრო მეტად ის ხარს ვერ დაუჭერდა რუსეთის პოზიციების გაძლიერებას. მაგრამ როდესაც საქმე ეხებოდა რუსეთ-ირანის და რუსეთ-თურქეთის ომს, ასეთ შემთხვევაში თუ სრულად არა რაღაც ნაწილი, ან მეტნაკლებად მნიშვნელოვანი ნაწილი მოსახლეობისა ამ ომში რუსეთის მხარეს იჭერდა და არამხოლოდ ვთქვათ მის გამარჯვებას გარკვეულწილად ნატრულობდა, არამედ უშუალო მონაწილეობას იღებდა და ხშირ შემთხვევაში გმირულ მონაწილეობასაც ამ საომარ მოქმედებაში. ნუ ამის ახსნა არაფერთ არ შეიძლება იმ არგუმენტით, რომ ვთქვათ ეს ადამიანები რუსეთის სასხა მომხრეები არიან, რუსული მართლობის მხარდამჭერები არიან. არა, უბრალოდ მათი არსებობდა ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ორი მნიშვნელოვანი გარემოება, რაც ასეთ განწყობას ქმნიდა საზოგადოებაში. გარემოება ერთი მინდა ალბათ ფსიქოლოგიური, რომ მართალია რუსეთი დამპყრობელია, მაგრამ ეს არის თაობა, რომელსაც ჯერ კიდევ კარგად ახსოვს, ან უშუალოდ მათ, ან მათი მამებიდან, პაპებიდან, ბაბუებიდან, მონაყოლიდან, რომ ირანისა და ოსმალეთის შემოსევების შედეგები, რაც ქართული ხალხის აწიოკებას უკავშირდებოდა და მისი განადგურების მორიგი ცდა იყო ყოველი ესეთი შემოტევა, და ამიტომ მაინდამაინც პროირანული და პროოსმალური განწყობა, რა თქმა უნდა, საქართველოში არ იყო. და მეორე უფრო მნიშვნელოვანი, უფრო პირველ, უფრო გამოკვეთილი მიზეზი ამისა იყო, რომ ეს ბრძოლები რუსეთ-თურქეთის, რუსეთ-ირანის უკავშირდებოდა რუსეთის მიზანს ამ სახელმწიფოებისაგან მიეღო ეს ტერიტორიები, რომლებიც ქართული ტერიტორიები, რომელთა ნაწილი ქართული ისტორიული ტერიტორიები იყო. ანუ ქართული ხალხი უბრალოდ რო ვთქვა, უფრო გასაგებად რო ჩამოვაყალიბო ჩემი პოზიცია, ამ ბრძოლებს უკავშირებდა დაკარგული ტერიტორიების დაბრუნების შესაძლებლობას, და ამ შემთხვევაში ამას ძალიან კარგად ითვალისწინებდა თვით რუსეთის ხელისუფლებაც, და ჩვენ შეგვიძლია ცელი ამონაწერი მოვიტანოთ და შემოგთავაზოთ, რომელშიც ძალიან კარგად ამომწურავად და ცელი კი თქვი, მაგრამ ცელი ამ ფორმატისთვის, თორე ლაკონურად არის გადმოცემული ეს საკითხი. რუსეთის იმპერიის დიპლომატებმა სტატურად გამოიყენეს ქართველი ხალხის სწრაფვა დაკარგული ისტორიული მიწების დაბრუნებისათვის, გახშირდა მოწოდებები იმის შესახებ, რომ რომანოვთა, ეს არის რუსეთის მართველი დინასტია, სახელმწიფო თითქოს საქართველოს უბრუნებდა ოსმალთა მიერ მიტაცებულ ქართულ მხარეებს. რა თქმა უნდა, მოწინავე ქართველებმა
კარგად იცოდნენ, რომ ცარიზმი თავისი ბატონობის ფარგლებს აფართოებდა, მაგრამ საქართველოს ისტორიული ტერიტორიის ოსმალთაგან გათავისუფლება და რუსეთის ფარგლებში გადასვლა ქართველი ხალხის ინტერესებსაც პასუხობდა. ისტორიკოს მამია დუმბაძის აი ეს შეფასება, ეს ამონარიდი, ჩემი აზრით ზუსტად გადმოგვცემს ორ რამეს. ერთი, რომ რუსეთის იმპერიის მიზნები ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით არ ემთხვეოდა ერთ-ერთზე ქართველი ხალხის მიზნებს, რომ რუსეთი აფართოებდა თავის საზღვრებს და არა საქართველოს, აძლიერებდა და აერთიანებდა საქართველოს. მეორე მხრივ, ობიექტურად, თუ საქართველოს რუსეთის შემადგენლობაში იყო და ეს ტერიტორიები რუსეთის შემადგენლობაში მოექცეოდა, ამით იქნებოდა სპირობა, რომ ეს ტერიტორიები გარკვეული სახით მაინც დანარჩენს საქართველოსთან იქნებოდა ინტეგრირებული, ანუ მოხდებოდა საქართველოს ტერიტორიული გაერთიანება. აი ეს პირობა ქმნიდა თქო იმის განწყობას, რომ ქართველი მოსახლეობის ნაწილი იბრძოდა რუსეთის მხარეს ამ ომებში, იმ დროსაც კი, იმ ვითარებაშიც კი, როდესაც აი ეს ადამიანები, ან მათი ნაწილი მეორე მხრივ, განმათავისუფლებელი მოძრაობის ავანგარდშიც კი დგას. ეს შეგვიძლია ვთქვათ, არსებობდა რა თქმა უნდა განსხვავებული პოზიციაც, რომელიც ასეთი ომების დროს ვთქვათ არა რუსეთის მხარდაჭერას ითვალისწინებდა. Ну პირველში ჩვენ შეგვიძლია ისევ და ისევ გავხსენოთ ალექსანდრე ბატონიშვილი, რომელიც ირანში ცხოვრობს, ირანში მოღვაწეობს, რომელსაც არა რუსეთის ირანზე გამარჯვებით ესახება საქართველოს გაძლიერება, არამედ პირიქით რუსეთის ირანთან დამარცხება, ამისთვის იმის წინაპირობა, რომ საქართველო განთავისუფლდეს რუსული მართლობისაგან, და პირიქით ალექსანდრე ბატონიშვილი გარკვეულწილად იმითაც აიმედებს ქართველ აჯანყებულებს, მაგალითად 1812 წლის კახეთის აჯანყება მაგვე პირველ შეხედულობაში, რომ და ამ დროს მიმდინარეობს რუსეთ-თურქეთის მორიგი ომი, რომ ირანი კავკასიის ფრონტზე განახორციელებს სამხედრო ოპერაციებს არა იმისთვის, რომ საქართველო დაიპყროს, არამედ იმისთვის, რომ დაამარცხოს რუსეთი, და ეს აუცილებლად წაადგება აჯანყების საქმეს, რადგან რუსეთის დამარცხების შემთხვევაში კახელებს ბუნებრივია ექნებათ უკეთესი რეალური საშუალება მოიპოვონ თავისუფლება, მოიპოვონ გამარჯვება ამ აჯანყებაში. თუმცა ამავე ბრძოლაში სხვა ქართველი გამორჩეული ადამიანებიც იღებდნენ მონაწილეობას, ოღონდ რუსეთის მხარეზე, მაგალითად გენერალ ლეიტენანტმა გიორგი ერისთავმა, რომელსაც ვერცერთ შემთხვევაში ვერ დავაბრალებთ, რომ ის არ არის პატრიოტი, პირიქით ის 12 წლის აჯანყებაშიც ძალიან აქტიურ მონაწილეობას, შეთქმულებაში ბოდიში და აქტიურ მონაწილეობას იღებს, და აი ამ ბრძოლებში გამოჩენილი მამაცობისათვის რუსეთის იმპერიის ერთ-ერთი უმაღლესი სამხედრო ჯილდო ალექსანდრე ნეველის ორდენი დაიმსახურა. ამავე ბრძოლაში სახელათავე ჯერ კიდევ ახალგაზრდა პოეტმა და ასე ვთქვათ სამხედრო პირმა, მომავალში გენერალმა გრიგოლ ორბელიანმა, ასევე სურაბ ანდრონიკაშვილმა და სხვებმა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ არაფერს არ შეგვიძლია ესე ხისტად განსაზღვროთ ამ ადამიანების პოზიცია. თუ ალექსანდრე ბატონიშვილი ირანის გამარჯვების მომხრეა რუსეთის წინააღმდეგ, იმ დროს, როდესაც ქართველი ხალხი იბრძვის რუსეთის წინააღმდეგ, ნიშნავს იმას, რომ მისი პოზიცია უფრო პატრიოტულია, ვინემ გრიგოლ ორბელიანისა სხვა პირებისა, რომლებიც ერთი მხრივ ქართველი ხალხის თავისუფლებაზე ოცნებობენ, მაგრამ მეორე მხრივ რუსეთის მხარეზე იბრძვიან. სხვა შემთხვევაში ჩვენ ასეთ შედარებას არც გავაკეთებდით და ბუნებრივია ამ ადამიანებს ასეთ საქციელს ვერ მოუწონებდით. ერთადერთი რაც, რის გამოც ჩვენ არ ვთვლით, რომ მაგალითად გიორგი ერისთავის, გრიგოლ ორბელიანის, ურაბ ანდრონიკაშვილის და სხვათა მოქმედება ეწინააღმდეგებოდა ქართველი ხალხის ინტერესს, დამარცხებული იყო რუსეთი,
ამის მიზეზი ის არის, რომ მათთვის ეს ბრძოლა პრინციპში იყო ბრძოლა საქართველოს დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებისათვის. სხვა შემთხვევაში, ბუნებრივია, რუსეთის სამხედრო წარმატება ჩვენს ინტერესებში ნამდვილად არ შევიდოდა.